progresal me vit. Çuveni do vandeli shekhvetra. Gakhldat. Gagrzeleba im jansaghi politikisa, romelis meda chema gundma shemovitanet sakartvelos politikur sivtseshi. Is rom meda chema gundma movakherkhit da shekhmenit pretsendenti sakartveloshi pirvelat demokratiuli gzit. Heli suple bishet sulisa. The Sakartvelos historiashi autselbat girseulat moixeneba. Isrom chon moakherxet telitlis ganmalobashi. Qvela ughirso ktsevas chveni oponentebis khridan girseulat pasukhobdit. Soret es gakhlavt dgevandeli shekhvedris mizezits da gagzeleba mis. Chvens oponentebs vatskhadebit da vatskhadebt dgesats. Moekhtsevit ara ise rogorts imsakhureben. Aramed ise როგორც იმსახურებს ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ქართველი ხალხი, ჩვენი საქართველოს მოსახლეობა, ჩვენი კულტურა. აი ეს გახდათ დღევანდელი ჩვენი შეხვედრის მიზეზიც. ჩვენ საუბარი ქონდა საგარეო პოლიტიკაზე, ქონდა შეხედულებებზე და ესე შემდგომ იქთან ქვედრაში მოდის ის საგარეო პოლიტიკა, რაც ჩვენ ორივე მხარეს გაცხადებული ქონდა, რომ ევროპა და ევროატლანტიკური სივრცე მაუცილებლად ჩვენი სტრატეგია გაგრძელება იქნება წინა ხელისუფლების, ჩვენი სტრაფვა იქნება განუხრელად ევროპისაკენ და აუცილებლად საქართველო მოახერხებს უახლოეს დროში გახდეს ნატოს წევრი ქვეყანა. აი დაახლოებით ესეთი ტიპის საუბარი ქონდა. Კარგია რომ ჩვენ მოახერხეთ შეხვედრა იმ განცხადება მოახერხა თვითონ სააგაშვილმა ის განცხადება, რაც მე შეუქეი, რომელიც მან გააკეთა არჩევნების პროცესში და არჩევნების ბოლოს. ჩვენი დღევანდელი შეხვედრაც ემსახურება იმას, რომ ჩვენ ვაჩვენოთ, რომ ჩვენ ვართ კულტურული ერი, ჩვენ ვიწყებთ ახალ ცხოვრებას და ჩვენ ჩვენს ოპონენტებს ყოველთვის ღირსეულად მოექცევით. დიდი მადლობა. მე მინდა ყველას გითხრათ, რომ დღეს არის ისტორიული პროცესი, პირველად ამ რეგიონში, პოსტსაბჭოთა სივრცის ამ ნაწილში, ხდება აღმასრულებელი ხელისუფლების უმეტესი ფუნქციების მშვიდობიანად დემოკრატიულ ფარგლებში გადაცემა. ქართველმა ხალხმა გააკეთა თავის არჩევანი. ჩვენ ყოველთვის ვამბობდით და ვიტყვით მომავალში, რომ ქართველი ერის არჩევანს შევეცოთ პატივს. ქართველი ხალხი არის ის უზენაესი მოქმედი პირი ქვეყანაში, რომელიც განსაზღვრავს პოლიტიკურ პროცესებს. ჩვენ ვისაუბრეთ და რა თქმა უნდა არავისთვის არ არის მოულოდნელი, რომ ჩვენ შორის ჩება ფუნდამენტური განსხვავებები ძალიან ბევრ პოლიტიკურ საკითხზე, ძალიან ბევრ ეროვნულ საკითხზე. მაგრამ ჩვენ როგორც პასუხისგებლობის მქონე ხელისუფლება, მე როგორც პრეზიდენტი, რომელიც არის კონსტიტუციის გარანტი, უზრუნველყოფ, რომ გადასვლა მთავრობების ფუნქციებს შორის მოხდეს ყოველგვარი ექსცესების გარეშე, მოხდეს ისე, როგორც არასდროს არ მომხდარა საქართველოს ისტორიაში, მოხდეს ქართველი ხალხის ინტერესების სრული გათვალისწინებით, მოხდეს პოლიტიკური პროცესების დემოკრატიულ ჩარჩოებში შენარჩუნების სრული ინტერესებიდან გამომდინარე. ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ დემოკრატია, მივახციოთ იმას, რომ თავისუფალი არჩევნები საქართველოში მომავალშიც გაგრძელდეს, რომ დემოკრატია საქართველოში პირიქით გაძლიერდეს და საშუალება იქნეს ყოველთვის მისი განვითარების და ქართულ ხალხს შექმნას უკეთეს პერსპექტივები. მე როგორც პრეზიდენტი და ჩვენ ყველანი ვიზრუნებთ იმაზე, რომ ქართული ხალხის ინტერესები იქნას დაცული. ეს იყო ყოველთვის რაც მამოძრაებდა, ეს იქნება ჩემი მამოძრაებელი ძალა მომავალ თვეებში, მომავალ წლებში, მომავალ ჩემს და ყველა ჩემი თანამებრძოლის მოღვაწეობაში. ამიტომ მე ფიქრობ, ის რაც მოხდა, ამას ქართველი ხალხი ყველა თავისებურად შეაფასებს. ყველაფერს უნდა დრო, რომ ბევრი რამე დაინახო და გაანალიზო, მაგრამ ახლა ყველანი უნდა ვიყოთ კონცენტრირებული მომავალზე. ყველანი უნდა ვიყოთ კონცენტრირებული ჩვენი ხალხის კეთილდღეობაზე, მიუხედავად ფუნდამენტური განსხვავებებისა და ასთა სხვადასხვაობისა პრაქტიკულად უმეტეს საკითხებზე. ჩვენ მოვახერხეთ და ვახერხებთ ამ პროცესის სამართლებრივად, კონსტიტუციურად, სწორ ჩარჩოებში წარმართვას. მე მგონი ეს არის მთავარი, რასაც ყველამ დღეს ხაზი უნდა გაუსვათ.
ამიტომ მინდა ჩვენ ხალხს უსურვოთ წარმატება. დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს ექნება ძალიან მაგარი მომავალი და ჩვენც ვაპირებთ ამ მომავლის მნიშვნელოვანი ნაწილი ვიყოთ, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეები და როგორც პოლიტიკოსები.